შენ ვაფშე ბიჭო, საბა დაუგვირდი თორე ჟილიბოს ვაფშე დაემშვიდობები ჩემგან. შენ ბიჭო მომისმინე ეხა აკა ჟელიფონებით მანიპულირებ ძმა. ე, ჟილიბონის მერე რა სიტყვა თქვი? მანიპულირებ. მანიპულირებ? მანიპულირებ, ხო? სად დაითრიე ეგ სიტყვა? გიღვასა ძმა. აუ მაგრად თო. ტელევიზორში ავაგდე ძმა, ეგრივე დავითრიე. მაგარი სიტყვა, მანიპულირებ. აუ ჩემი. მაგარია ძმა, მაგას მანიპულირებ. მე თავის საჭირო ადგილზე გამოიყენებ. გასა. დღეს ნაშას უნდა შევხვდე დაურიგო და მეთქი ვეთქვი შენ რა მანიპულირებ რო. ხო, მე აუ ჩემი ასე მიდიხარ მანიპულირებ ძმა. აი იმაზე წავა აუ კი ძმა. აი რო არ მიფასუხებს ვეთქვი შენ რა მანიპულირებ ბიჭო. აუ მაგარ განიშნა ძმა. მაგარი ფრაზა გაძრი ბიჭო.